ხმაურიანი იყო ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის მოსახლეობასთან გამართული შეხვედრა მამუკაში ქოვანმა წინა საარჩევნო პროგრამა მე-17 მიკრორაიონის ამომრჩევლებს დააცნო. ადგილობრივების ძირითადი პრობლემა უმუშევრობა. რუსთაველები უკმაყოფილებას გამოხატავდნენ შიდა კვარტლური გზების მოუწესრიგებლობისა და უხარისხო შესრულებული სამუშაოების გამო. ყველაზე ცუდი გზა არის იქ. ეხლა რო წვიმა იყო წყალი იდგა 100-ი, აი საშინელი ტბა დგება იქა. ზუსტად ის დაგვიტოვეს გაუკეთებელი. თორე ამას ეს რო გაკეთა სასია მომ, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ იქა? პადიაში ვერ შევდივართ ფიზიკურად. სამი სადარბაზოს გაუკეთდა ჭერი, დაიხურა, ეს ორი წლის უკან მოხდა. ჩვენი პადიაში დარჩა, დღემდე ვარ გადაუხურავ ჭერში. ჩამოდის წყალი. პრომნიშოვანი პრობლემებია, ეს არის ის რომ ხალხი დაუსაქმებელია, ეს არის ის რომ ჩანდაცვის პრობლემები აქვს, ან ადამიანი ვერ მიდის საავადმყოფოში, შესაბამისად აქ ვისაუბრეთ სოფლის მეურნეობის პროგრამაზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იქნება ძირითადი აქცენტი გაკეთებული ქვეყნის ხელისუფლების მიერ.